მუსლიმანური სამყარო კი რამაზან ბაირამს აღნიშნავს. რელიგიური დღესასწაული აღნიშნეს დღეს ხულოს რაიონის სოფელ ღორჯომში. ადგილობრივები სალოცავში დილის 5 საათზე შეიკრიბნენ ხულოელებს. ბაირამი, ლევან, ვარშალომიძემაც მიულოცა. სულიად საქართველოს მუსლიმანურ საზოგადოებას დღეს განსაკუთრებული დღე აქვს, მინდა მიულოცო ბაირამი აქ მთიდან, ღორჯომიდან უსურვო წარმატებების იკეთეს სიხარული და სიმართლის გზაზე სიარული მინდა უსურვო. საშვილიშვილოდ და სასახელოდ დახშება ეს შენი წვლილია ამის გამოსვლას და გაკეთება. მართლაც სამაგებელი ვარ. შილთაშვილის ხოშაგონარი იქნება ეს ახლა. არა, თქვენი დამსახურება. ზეზე შომის მოყარი ადამიანი არ არის. თქვენ კიდევ ერთი პრობლემა ის გვაქვს, რომ გადმოვა თებში სინათლე არ. და თუ რაღაცას მოგვეხმარებით ამ ის თაობაზე, ძალიან კარგი.